მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. Როგორც მოგეხსენებათ, ახლა ჩვენს ეთერში კულტურის სიახლეების დროა. ქართველი კლასიკური მუსიკის მოყვარულები მოუთმელად ელოდებიან ლასკალაში მოღვაწე ჩვენი თანამემამულე მეცო-სოპრანო ნაზი ჯანიაშვილის სტუმრობას და სოლო კონცერტს. მოგეხსენებათ, ეს კონცერტი რამდენჯერმე გადაიდო, მაგრამ ქართველი მსმენელი მოუთმელად ელოდება მისი მომაჯადოვებელი ხმის გაგონებას. დღეს ქალბატონი ნაზი მილანიდან ჩაგვერთვება და გაგვესაუბრება. აპირებს ჩამოსვლას, არაპირებს, ან როდის. ასე რომ დღევანდელი ეთერით ყველა კითხვას გაეცემა პასუხი. და აი ქალბატონი ნაზი უკვე ჩაგვერთო. ეთერში რო ვიქნები მეტყვიან, ხო? ქალბატონო ნაზი, თქვენ უკვე ეთერში ხართ. რამე ხوار მინდა პუდრიან რამე, მე მგონი ცოტა რაღაც ისე ვარ, ვერ მოვასწარი იმაში, ჩახედვა სარკეში. ქალბატონო ნაზი, თქვენ უკვე ეთერში ხართ, გესმით ჩვენი ხმა? მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ჩემო მონატრებულო მსმენელო, მოუთმენლად ველოდები. კი, მესმის. თქვენ არ გესმით ახლა? არა, მესმის ხო? არ პასუხობთ. ანუ არ ესმოდათ ჩემი ხმა? კი ბატონო. კი. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ჩემო მონატრებულო მსმენელო, მე მოუთმენლად ველოდები. მგონი რაღაც პრობლემაა, ხმის პრობლემაა ქალბატონაზისთან აგვიანებს და ანუ რა ვქნა ახლა, ვისაუბრო თუ რა გავაკეთო? კი ბატონო, გასაგებია. დავიწყვალ. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ჩემო მონატრებულო მსმენელო, მე მოუთმენლად ველოდები. მგონი გაჩუმება ჯობია, რომ იგივე პრობლემა არ შეგვექმნას. არა, ვიცით რა არის, ხმის პრობლემა ყოფილა ჩვენთან. ხო, დიახ, ანუ არის მოდა რაც თქვი და თან ვაგვიანებთ. ხო, მაგრამ ეს საერთო დრო ხო გაქვთ განსაზღვრული და უცებ რო ნახოთ რა პრობლემაა. აღარ არის? კარგით, კი ბატონო. ჩვენ გვესმის თქვენი ხმა, ქალბატონო, თქვენ ისაუბრეთ. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ჩემო მონატრებულო მსმენელო, მე მოუთმენლად ველოდები. არა, გაჩუმება ჯობიაო და. ხო, დიახ, რო ანუ იგივე პრობლემა არ შეიქმნასო, ანუ რაც თქვი რომ არ ესმოდათ. და ეხლა ისმის? ალო. არა, აღარ მესმის თქვენი ხმა, გენაცვალე, საერთოდ აღარ მესმის. დიახ, აი ეხლა მესმის თქვენი ხმა. დიახ. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ჩემო მონატრებულო მსმენელო, მე მოუთმენლად ველოდები. როგორც ხედავთ, გამოსახულება გაიჭედა, ანუ ჩვენ ხმის პრობლემასთან ერთად სხვა ტექნიკური პრობლემებით შეგვექმნა. სანამ ტექნიკური ჯგუფი ამ პრობლემებს მოაგვარებს, მე შემიძლია ორიოდე სიტყვით გაგესაუბროთ ქალბატონი ნაზის ცხოვრებაზე. ქალბატონმა ნაზიმ დაამთავრა თბილისის კონსერვატორია. ჩემო ძვირფასებო. თუმცა ამაზე მოგვიანებით გესაუბრებით. ახლა კი რაც შეეხება იმ თემას, რაც ვიცი რომ ყველაზე ძალიან გაინტერესებთ და რასაც უამრავი ადამიანი მწერს და მეკითხება. კი ბატონო, ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ. დაგემშვიდობებით და კიდევ ერთხელ გეტყვით, ჩემო ძვირფასებო, ჩემო მონატრებულო მსმენელო, ძალიან მიყვარხართ. დიდი მადლობა ქალბატონო ნაზი. არაფრის გენაცვალე, მადლობა თქვენ. აი უკვე მგონი ყველა ხარვეზი გამოსწორდა და მე ჩაგეკითხებით, როდის აპირებთ ქალბატონო ნაზი თბილისში ჩამოსვლას. ეს ძალიან აინტერესებს ჩვენს მაყურებელს. ნორმალური იყო? სწორად აღხსენი ხო, მე მგონი ეს ამბავი, ანუ ჩამოხვალ არ ჩამოხვალ. მე მგონი გასაგები იყო ყველაფერი.